მოგესალმებით. დღეს აგიხსნით, როგორ კეთდება ანაწყობში დეტალი და როგორ კეთდება ანაწყობშივე კიდევ ერთი ანაწყობი. Და აგრეთვე აგიხსნით, რა საჭირო არის ანაწყობში ანაწყობის გაკეთება. დავიწყოთ პირველი დეტალის გაკეთება, რაღაცა მარტივი გავაკეთოთ, რომ ძალიან დიდი დრო არ წაიღოს. Მაგალითად, ეს გავაკეთოთ რაღაცა სკამი არა, მაგიდის მაგვარი გავაკეთოთ. Და ცალსალკერო ფეხები არ ხაზოთ, გავაკეთოთ ფეხები ერთიან ფარჩი გავაკეთოთ ფეხები, თავსახური დავადოთ ცალკე. Და აგრეთვე გავაკეთოთ სკამი, ისიც ერთიან ფარჩი ფეხები და თავსახური დავადოთ ცალკე. ანუ ეს იქნება ფეხი. იმიტომ ვაკეთებ მარცხნივ, რომ ოთხი ფეხი გავაკეთოთ და თანაბრად იყოს დაშორებული ერთმანეთთან. იყოს 15 მმ მაგალითად. Და იყოს დაშორებული რაღაც მანძილზე. Მაგალითად 120 მმ. Აქედან. Და 120 მმ აქედან. Ара 120 ბევრია. Იყოს 50 მაგალითად. Ეხლა ეს გადავამრავლოთ. Да გადავამრავლოთ. Ამოზარდოთ. Მაგალითად 80. Ибатон. Амас гаукетот. Мргвали миммртвелები. Магалта 6 мм. Если 15 мм. შესაბამისად, ცენტრი იქნება 15-ის ნახევარი. Та зэдо центр дано савегот. И батон. Эсэнис гадавамролот. Да, амузардо даахловит 5 мм. ეს გვაქვს. შეგვიძლია შევინახოთ. სად არის ჩვენი პაპკა? შევინახოთ. ახლა გავხსნათ ახალი ფარტი. არა, მოდით შევიტანოთ ბარემ ანაწყობში. Проектирование сборки. Специальный сахарный. Она зроби. Торы. Еще мы выданут из деталей. Давай тут хуза. ბატონო, გსაგვაქვს. ეხლა აქვე შეგვიძლია გავაკეთოთ ამის თავსახური. ანუ აი ამ ადგილას დავაწყობთ, ეს არის იზელია. იზელი არის პროდუქტი. ეს არის დეტალი, ჩვენ გვინდა დეტალი დავაწყობთ. დავაწყობთ. გამოიტანო. ივანიჩო სახელი. Галтат сам. Аналогиური აქაც. ბატონო. ეხლა ეს ჩაჯდა ზუსტად ცენტრი ცენტრში დაჯდა, იმიტომ არ გვიჩვენებს თავის ცენტრებს. უნდა აუწიოთ. მეوانდეთ მიმართულება. აუწიოთ ზევით. ავიდა ეს ფეხები. დარჩა თავის ხოლმე. დავაჭიროთ update, ჩამოიძია ფეხებმა. რახან თავსახურს ვაკეთებ და თავსახური უნდა იყოს დაბჯერილი ამაზე.
მაშინ ავდგე და თავსახურის სიბრტყეც მივაბად ფეხების სიბრტყეზე. ბატონო, შეგვიძლია ამას ფერით შევუსვალოთ? აქედან ხდება ეს, მაგალითად ყვითელი ფერი მივცეთ. შემდეგ დავგძვით ამ სიბრტყეზე, ორჯერ დავაწკაპუნოთ, რომ კონკრეტულად ეს აითოს, აი გადმოველით. დავაწკაპუნეთ, შევერით ფანქარი და ფურცელი და დავიწყოთ ხაზვა. ძალიან მოსახერხებელია ესეთ მდგომარეობაში ხაზვა, იმიტომ რომ გვაჩვენებს რამ ხელა უნდა იყოს ზომები, რომ თავიდან არ ვიმახსოვროთ და რაღაცები არ ვიძვალოთ. აი ავიღოთ ესეთი რამ. დაშორება გავაკეთოთ. მაგალითად 20. ანალოგიურად მეორე მხარეს. და ანალოგიურად ზედა მხარეს. ბატონო, ახლა ამოვზარდოთ. ჩვენ როგორც გვახსოვს, ეს ამოშვერილები არის 5 მმ. ანუ შესაბამისად თავსახური უნდა იყოს უფრო დიდი. გავაკეთოთ 10 მმ. კი ბატონო. მაგრამ ესენი არის უბრალოდ ბიბჯენილი, ამაში ნახრეტები არ აქვს. ჩვენ გვინდა რომ ამაში გავაკეთოთ ნახრეტი. ამიტომ გადავდივართ, ეს შეგვიძლია ჩავკეთოთ. გადავდივართ ანაწყობში. კი ბატონო. და უნდა ავწიოთ. ავწიოთ. მოდით ფერი შევუცვალოთ, რომ არ დაგვტანჯოს ერთფეროვნება. იყოს ეს ხის ფერი. დაახლოებით. ავწიოთ. ეხლა ჩვენ ვინ ამაში გავაკეთოთ ნახრეტები. ძალიან ბევრი ვარ ვიწოლოთ გადატანა გადმოტანაში და ზომებში. გავააქტიუროთ თავსახური, შემდეგ დავგზავნოთ ამ სიბრტყეზე. კი ბატონო, მოვატრიალოთ, მოხდათ. დავაწვევით მონიშნას. 1. გვაკ. დავაწვევით ორჯერ, რამდენჯერმე მინიშნება. და დავაწვევით ისე, რომ ჩაქრეს. აი გადმოიტანა აზერ. სიმრგვალე გავიდეთ. დავაწვევთ ამ ოჯრას. 5 მმ. ბატონო. ჩვენ ახლა ეს გვაქვს ზედაპირი სიბრტყეზე დაბმული, მაგრამ იქით აქეთ მარცხნივ მარჯვნივ ჩვენ ეს არ დაგვივია. ანუ რო გავწიოთ ახლა ჩვენ რომელივე მხარეს და შემდეგ მივცეთ აპდეით, დასვავს, მაგრამ იქ არ დასვავს სადაც საჭირო არ. ამიტომ ჩვენ ეს ენის უნდა მივაბოთ. ამების მიბმა ადრე განახეთ არის მარტივი ძალიან. 1. და მივაბოთ მეორე. ეს ბოკ. ლამა შორის აღდგენ ფეხებს და რაღაც გაძლიერებებს და გამოძლიერებებს არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი მიზანი ამის გაკეთება. შევინახოთ. ესე შეიძლება შენახო, ანუ კონტროლესით. შესაძლებელია შენახო აი აგერ რო დავაწვევით ამეთი, მაგრამ უფრო უკეთესად ინახავს, როდესაც შევდივართ ფაილში, управление сохранением. ფერე сохранить. და сей. რახან შენახული გვაქვს? აი ეს არა გვინთო. თორე აინთებოდა сохранить, შემდეგ распространение сохранением, ამას დავაწვევით და ოკეი. და თუ სადმე რაღაცა კუთხე კუნძულებში არის, სხვადასხვა ადგილებში რაღაცა დეტალები, ყველგან შეინახავს და შეინახავს სწორად ისე როგორც საჭირო არის. კი ბატონო, ეხლა აქვე ავაწყოთ მაგალითად სკამი. ანუ შევდივართ ისევ აქ. ანუ დეტალი ისევ არ ნაწყობ. კი ბატონო. ამასაც მივანიჭოთ რამის სახელი. 2 3 გვაქვს, იყოს 4. და აქაც იყოს 4. კი ბატონო. ეხლა გამოვაჩვიოთ სიბრტყეები.
ეს სიბრტყე რო არ გაგვიქცეს და გამოგვიქცეს, ავდგეთ და აი ამ ფეხების სიბრტყეზე დავაბოთ. დავაბოთ ქვედა სიბრტყით 0 და დავაბოთ გვერდულად. ერთადერთი დაბმა არ არის, აი ეს მანძილი არის შენარჩუნებული. ეს მანძილი შეგვიძლია ეს მანძილის დავაბოთ, ოღონდ უკვე ამას მივცეთ რაღაცა ზომა. Ну, შემდეგ ჩვენ შევძლოთ ამის რეგულირება. Ай, -174, რაღაც დეკლები თუ არის. Ავდგეთ და გავაკეთოთ -150 მაგალითად და ვნახოთ რას გვეთქვის. Იყოს ისე როგორც არის. Დავძეთ გავააქტიუროთ ჯერ. Შემდეგ დავძეთ ამ სიბრტყეზე და გავაკეთოთ ანალოგიური. Модит არ გავაკეთოთ ანალოგიური და გავაკეთოთ აი ესეთი რაღაცა, ბევრი რო არ ხვაზობთ. ასათი იყოს. ეს იყოს 10 მმ. ამოვიტანოთ ამის ზომაც. იყოს 80 მაგალითად და რო გავაშუალოთ იყოს 40. ესეც ანალოგიურად გადმოვიტანოთ. და ამოზარდოთ. ოცი არა ცოტა. 30 იყოს მაგალითად. კი ბატონო, ესეც გვაქვს. ეხლა ამაზე გვინდა ჩვენ თავსახურები. გავაქტიუროთ მთავარი ანაწყობი. ისევ გავაკეთოთ დეტალი. ჩვენ მოვიტანოთ, კი ბატონო. მე ვანიჭოთ სახელი, ეს იყოს 5. ქვევით დავაწყოთ და ქვევითაც მე ვანიჭოთ სახელი, იყოს 5, კი ბატონო. და გამოვიტანოთ ამის სიბრტყე. ეს არის ამასთან ერთად მონიშნული. update და ყველაფერი დაიძება თავის ადგილას. ეხლა ანალოგიურად ამის რახან ჩვენ თავსახურს ვაკეთებთ, ამის თავსახურს შესაბამისად ეს სიბრტყე დავსვათ აქ. ანუ შეგვიძლია ჯერ ეს მონიშნო და შემდეგ ისინი ავიღოთ, შეგვიძლია კონტროლით გავაკეთოთ ეს. დაჭდა. რახან სიბრტყე დაჭდა აი ამ სიმაღლეზე, ეხლა გვინდა რომ ცენტრებში დავსვათ. ვაკეთებ ანალოგიურს. ესეც გვაქვს და დავრჩა ერთი ეს სიბრტყე დავაბად. ბატონო, ესეც დაბმული არის. ეხლა გავააქტიუროთ ეს ზედა სიბრტყე. კავის თავსახურის და დავიდეთ ზევიდან. აქ აღარ ვაკეთებ ხა ამოზრდებს და ჩაზრდებს და რაღაცები იგივე რო ერთი და იგივე რო არ ვაკეთებ. სამას 50 და შესაბამისად ამის ნახევარი ესე გავაკეთოთ 350 გავყოფ 2. А сам уже хочет. Если вот асы. Если вот формула ац. Да, амузардут. Если амузардут 10 мм, магарит. И вот оно из гуак. Ну, დაუშვათ რაღაცა არის. პატარა ჩიპარკუზა გაგიდა და პატარა სკამი. ეხლა რაში გვჭირდება გავააქტიუროთ მთავარი ანაწყობი. ეხლა რაში გვჭირდება ჩვენ ანაწყობში ანაწყობი. მაგალითად ხდება ისე, რომ ჩვენ არ მოგწონს, რომ ეს ძალიან ახლოს არის მიწეული და გვინდა ამისი გაწევა. რო დავიწყოთ ჩვენ ამისი გაწევა, ანუ ავანთოთ ეს, გავწიოთ, შემდეგ ეს გავწიოთ და ანუ ცალსალკე გვიწევს ამისი იქით-აქეთ რევა.
თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ამ პატარა რაღაცაზე ორი მოქმედების გაკეთება გვჭირდება, როდესაც ორი კომპონენტია, მაგრამ როდესაც კეთდება დიდი რაღაც, აი მაგალითად ამერიკელები ამ პროგრამას როგორც მე ვიცი იყენებენ ავიამზიდების შესაქმნელად და ავიამზიდში ერთ სექტორში რამდენი პატარა დეტალი იქნება და რამდენი დეტალის გადატანა, გადმოტანა დაჭირდებათ, როდესაც სექტორის მიწევა-მოწევა სჭირდება. ეს იქნება უამრავი რამე. ამიტომ ეს პროგრამა არ არის შეზღუდული არნაწყობში არნაწყობების კეთებად. ანუ ერთ არნაწყობში შეგვიძლია ჩვენ იმდენი არნაწყობი შევქმნათ, რამდენიც ჩვენთვის საჭიროა. ეხლა გაჩვენებთ მოკლედ, როგორ შეიძლება ამის გაკეთება. ანუ ჩამოყოლებული გვაქვს ეს 4 დეტალი არის და 4 დეტალი არის ახაც. ეხლა აქ დეტალს რო გვინდებს, დეტალი არ გვინდა, ჩვენ გვინდა იზელია. ანუ არნაწყობი გვინდა, მოვნიშნავთ, მოვნიშნავთ ახლა. აგერ პროდუქტი ერთი დააწერა. დავაწეროთ ამას არნაწყობი, ვთქვათ. არნაწყობი 3. იგივე გავაკეთოთ ახაც. ა ბატონო. ეხლა ეს ჯიგარი უნდა ავდგეთ და უნდა ამოვჭრათ აი ამ არნაწყობიდან, იმიტომ რომ ეხლა აქ არის და ჩავსვათ აქ. როგორ ხდება ეს? მოვნიშნეთ, რომელია ეს მეხუთე არის. დავაწყობთ მაუსზე მარჯვენა ღილაკს და აქ არის მაგრატელი. აწერია ვირიზანია. დავაწყობთ ვირიზანიას. სალგე გავიყვანა, სალგე არ ვინა. და ჩავსვათ ამაში. დაუკა. ბატონო. ეხლა ეს რო ჩავახროთ, წესით თავსახური უნდა ჩახდეს. დავაჭიროთ მარჯვენა ღილაკს და ჩავახროთ. თვალსაჩინოებისთვის ძალიან კარგი არის, რომ როდესაც ჩვენ ახალ არნაწყობს ვაკეთებთ და დეტალები გვაინტერესებს გადავიდა თუ არა, რო ჩავახროთ, ნელა-ნელა იმ დეტალებს გადავიტანთ და გვაჩვენებს რომელი დეტალები არის გადატანილი და რომელი არის დარჩენილი. ამოვჭერით. ისევ ცალკე გავიყვანა. ჩავს. აქ აღარ არის. ავანთოთ გამოჩდება. ეხლა რა მოხდა? ჩვენ ესენი ჰქონდა დაბმული ცენტრთან, რომელიც თქვა უზით დაბმული. რახან ჩვენ ცალკე არნაწყობი გავაკეთებ, ეს დეტალები არის უკვე თავისუფალი. ანუ დაბმული, მიბმული არაფერზე არ არის. უბრალოდ დამახსოვრებულია როგორც იდგა, ისევ ისე არის გაჩერებული. ამიტომ ჩვენ ესენი უნდა დავაბოთ. აქ აღარ დავაბოთ, დავაბოთ ანაწყობში, დავაბოთ ახალში. მარჯვენა ღილაკს ვაწობთ, ჩამოვდივართ. აი აღარ არის ეს. ატკრით მომამაგნია. ა ბატონო გამოიტანა. ავდგეთ და დაუღუზოთ. ესეც. და დაუღუზოთ ესეც. კი ბატონო, შეგვიძლია შევინახოთ. გადავიდეთ ახლა აქ. გავაქტიუროთ თავარი ანაწყობი და ხო გახსოვთ წეხან გაწევა გამოწევა რო გჭირდებოდა, ცალ-ცალკე გავათრიეთ და გამოვათრიეთ. ეხლა ერთად მიდის მოდის. ამეთი არის ეს კარგი. თუ ჩვენ გავაქტიუროთ მეორე ანაწყობს, შეგვეძლება აი ამ დეტალებზე მოქმედება და მუშაობა. შემდეგ თუ გავაქტიუროთ თავარ ანაწყობს, თავარ ანაწყობში იმეების კეთება შეგვეძლება, რაც არის აქ თავარ ანაწყობში შემოტანილი. ანუ ეს თავარში შემოტანილი, ეს დამხმარეში არის, დამხმარეში არის და შემდეგ შემოთრეული არის თავარში. ეხლა ჩვენ ეს გავწიეთ და აპდეიტს არ გვაძლევს, იმიტომ რომ გააქტიურებული არის ეს ანაწყობი. ამას რო დავაწყობთ, გააქტიურდება. ა, ხო, მართალი არის, ეს ჩვენ გავაწყობთ, მაგრამ ამასთან მიბმული არ არის და იმიტომ არ მოხსა აპდეიტს. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ახლა ეს ანაწყობები დავაბოთ ერთმანეთთან. დავაბოთ მაგალითად აი ამ სიმწყეს, აი ამ სიმწყე, მეუბნებათ აი ამ სიმწყესთან. მეორე 60 მმ იყოს მაგალითად. გავიდა, შევამოწმოთ რა გამოვიდა. იბოთო. მორჩა ანაწყობების ამბავი გაიგეთ.